ხალამით. გამარჯობათ. სალამის რო ამბობ, მახსენდება ფატი. აი მე და ნანას რო გვიკომენტარებს ხოლმე და მაგის მოსაწოდრო ვერაფერი გავაკეთეთ. სულ სალამის რა თამბობ. ეხლა კიდე წარმოვიდგენია მაგისი ისა. უბრალოდ ჩემი საღამო ამ ვიდეოს რო ნახავს რომ გამთანხავს პედაგოგი ქალი. მოკლედ ფატი არის ჩემი და ნანას დედამთილა. კაი ქარია, მაგრამ თბილა. ეზოში მარტო ავიღე ქარის მოტანილი ნაგავი ეზოდან. ჩიფსის პარკები. დაწყვეტილი კოკაკოლას, კოკაკოლის ისინი რა ქვია, ბანკები როა ეგენი. სავსე იყო პარკები ერთჯერადები, აჰ, მოკლედ, ყველაფერი. კუდას არ შემოუტანია, იმიტომ რომ კუდა დავაბი გუშინ და რატო? იქ საყვავილე ხომ აქვს და დაიწყო ყვავილებმა ამოსვლა. და ისაქნა. შიგ გადადის. იმხელა რომ მოიყვა მოთხრილი, იმხელა რომ რო დავიდახებ, აი მე ელდა მეცა და მივაბი ეგევე. წუხე მივაბი, დავაბი. შაშან მაჩუქეს ვარდები და ეგეთი რაღაცები და ისინი დგაიქა და გადადის შიგად ხრის, რა მოკლედ საშინელებს აკეთებს. რითვერ გაიზარდა და სანამ ცოტა გადაავიწყდება დაბმული იქნება. ეს გუშინ არა, მე პრინციპში დილას დავიძინე 3 საათზე, 3 საათამდე უყურებდი ტელევიზორს აი საშინელ ამბებს. მართლა საშინელება რო იტყვიან რა. ყოველ გვარს აზრებს ცდება სადისტი ადამიანის ქცევები. ომში ცხოა წესები. ომში ციცავენ წესებს. მაგრამ მაგან რა ვიცი, საოცრებები გააკეთეს ბავშვების ონკოლოგიური საავადმყოფო და რა ვიცი, საბავშვო ბაღები და ეგეთი ისინი. მოკლედ მაგის ის ყველანაირ საზღვარს ცდება და გული დამეწვა ის ბიჭები რო დავინახეს, რუსები, რუსი ბავშვები. ერთი იყო 20 წლის, ტყვეთით რო ჩატყვეთ რო ყავდა თაყვანი. რაი რო იტყვიან აი ჯიქარი რო დაგეწება რა, ბავშვები ყავ გამოგზავნილი და არც ვიცოდით რომ სად მოდიოდით, წრთნაზე გამოგუშვეს. და ამათ ადამიანობას აქვთ რომ არ იმაშვებიან, კარგად ექცევიან რა, არ იმაშვებიან, არ რუსებს რო ჩვევიათ ტანჯვა წამება ხალხის. იცი როგორ დამწხა ახლა. მე მეთქი რა მაწუხებს, აი ეს მაწუხებს. შიგნით ჩამყოლია და კუზივით ამა კვაძიმბოტოფავით. ხო და მაგას უყურებდი და რო დაანონს და რო სავარაუდოდ შეიძლება დაიბომბოსო კრემლი. ისინი დედაქალაქი კრემლი უნდა მეტყვი. და აი მაგას მეთქი აბა მართლა თუ იზავენ თუ არ იზავენ და ესე დამათენდა რომ იტყვიან, მაგრამ დილას ადრე წამოვხდი საკმაოდ 10 საათზე. უცბად დამარტყა ძილში თავში რომ დღეს პურის დღეა, პური ადე მანან ადე და წამოვხდი მოვზილე პური. ახლა მეორეც ჩავზილე და სანამ ამოვა კიდე მე იმას ვიზავ. ჩავწერთ ხო ვიდეოს, საწოლებ დაგით რაღაცებ წავალაგე. მოკლედ ძირითადი საქმიანობა მოვრჩი. ჭურჭელმა მაწვალა. კუხნაში ცხელი წყალი არაფრით არ მოდის. ცივი მოდის. და ცხელის მხარეს რო უშვებ, არ მოდის. აბანოში მოდის, გარეთ მოდის, კუხნაში არ მოდის. აბიცი რა ჯანდაბა ეკაკა. წინაზეც იყო ეგეთი ის და რაღაცა რეზინა თუ რაღაცა უდგა რა და ცხელი წყალი რო ხდება, ფუჭდება, ანუ ერთჯერადი რაღაცა და ფულდება, ასე ვთქვათ, და აღარ შედის ის და მე მგონი ისე ეგ ამბავი აქვს და მოკლედ სანამლა შემოვა აი კარია წასულები
შავნა ბადას მონასტერზე იქ მიდიან ხოლმე მეუფე, როცა წირავს ხოლმე, იქ მიდიან აქედან ჩემი მამიდაშვილი, ლაშა, იქედან პიჭი და მოკლედ იქ ესწრებიან ხოლმე წირვას. იქ არიან ხოლმე სტიქაროსნები. ვაიმე, ამას ყოველ დილთავ ვერ ტყავ ხოლმე. იმიტომ რომ ხო ხახა ბავშვებიც რო გამოდიან, ხდებიან რაღაცა. ტვერია თან გუში როგორი ქარი იყო და აი ესე იყო, რა სუ რო გადმოხვედო და აი ესე გრძლად იდო და ესე თხილა თავი აღარ გავიტვერო მეთქი და გადავწიე პლოშატკის დაბლა რო და კარგად ვიცხო, გული არა და დაიქნიო და რო დავიქნიე, კატამჯდარა ეს უბედური შიგა და აგე იქ იმაც გავკარი, კუხნის იმაზე შიფერებზე გავკარი კატა. ისეთი უბედური თვალებით მიყურებდა რა გიდაშე კაი ქალუშე და მეძინავ. ვერ დავინახე რა. თან ახლა ისეთი დიდი ცარ არის, რომ სიბძიმე მეგძოთ და ესე ცინცი მავიღე, ადიელად გადავწიე და რო დავიქნიე, უგასწრა ცხრასული იმ უბედურს იმას. ეხლა კი შეგნით აყავ ნინუას ულიერს. აიმე. ხო, გუშინ კითხეს ზედმეტი, მაგ პაპის კვლელი რო დაარქვიო და ეხლა მასტერაო და ეგეთი რაღაცე ბევრ მომწერა. მე გვიან მომწერეს კიდე, მომწერა თქვენგან ერთ-ერთმა. შენ თუ გეძახდნენ ზედმეტ სახელსო. უფ, კი. ზედმეტ სახელს როგორ ეს მანანას შემოკლებული ფორმები, მანო, მანჩო, სანჩო, ეგეთ რაღაცებს დღემდე მეძახიან და ეგ ძალიან ჩემი ის არის. ვიხედები მოკლედ მაგ დაძახებას და ზედმეტ სახელს რაც შეეხება მქონდა ბავშვობაში და რატო? უბანში ხო ადრეც ხომ აქვს ნათქვამი, რომ ძალიან ბევრი ვიყავით ხოლმე, ძალიან ბევრი. მით უმეტეს ვინც ერთად დავდიოდით სკოლაში, სხვადასხვა კლასში, მაგრამ სკოლის მერე რო ისევ ერთად ვიყავით და მოკლედ ხო და ყავდა ყველას ძაღლი. ჩვენი საყვარელი ძაღლი, არ ვიცი ხა ხმანეტა ისმი. იქით дружба, იქით მატორია, იქით რაღაცა ჩართული, იქით მამალი ყივის, იქით იხვი და მოკლედ ცაგია თან ქარი. ხო და ყველას ყავდა ძაღლები და არ ვიცი ერთხელ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი ძაღლის სახელები უნდა დაგვერქვიო ერთმანეთისთვის. ესე იგი, ერთ ცერქვა ადრე გადიოდა ხოლმე, არ მახსოვს რა რაღაცა ფილმი გადიოდა და წვერებიანი კაცი იყო ხოლმე, ესე შავი წვერები ჰქონდა და იმ გოგოს ყავდა ეგეთი ძაღლი. შავი წვერები ჰქონდა და კინტანა ერქვა ხოლმე იმას. იმ კაცს და ძაღლსაც შეურჩიეს სახელი, გაავ იმ კაცსა და მოკლედ დაარქვეს კინტანა და შესაბამისად პატრონსაც კინტანა დაარქვით. მეორეს ყავდა ესეთი კუწუწა. ამზაფხულს ეგ ბავში მოუნათლე, მაგისი გოგო. კუწუწა იყო, კუწუწა თმები ჰქონდა. ეხლა სულ გაიუბედურა, ხან შეიღება, ხან რაღაც აქნა, ხან ის, ხან ის, ხან ის, ხან და გაიუბედურა თმები მოკლედ აღარა კუწუწა. ხოდა ზუსტად ეგეთი ძაღლი ყავდა ხოლმე. ანუ ძაღლი კი არა ყავდა, თვითონ აღავდა იმ ძაღლსა და ერქვა ხოლმე ბომბორა იმ ძაღლს. ამიტომ შესაბამისად იმას ბომბორა დავარქვით. მე კიდე რა აღარ მახსოვს სხვადასხვა სახელები, იმათი ძაღლის სახელები აღარ მახსოვს და მე მყავდა ხოლმე ძაღლი ქიტა. ხო და მერქვა ხოლმე ქიტა. ისე რომ დღემდე რო წერთ ჩვენ ერთმანეთს ამ სახელები თავ წერთ. ანუ ერთმანეთში გქვია ეს სახელები ქიტა. მე მქვია ქიტა. რატო დავარქვი იმ ჩვენ ძაღლს ეგ სახელი, არ ვიცი. ეგ ძაღლი ვიპოვე ნაგავზე. სადაც ცხოვრობდი, იქ ჩამოდის რიყე სოფელში. ანუ სოფელი ხო არა და შუა ადგილას ჩადის რიყე. რომელიც ძალიან ცოტა მოდის. ჩემ ბავშვობაში საკმაოდ იყო, ეხლა ძალიან დამშრალი სიტუაცია, მაგრამ თუ გაწვიმდება და ტყეში წვიმს, მოდის რაღაცა გიგანტური, ისე რომ ძალიან ბევრჯერ კი არა, რამდენიმე წლის წინ ეს ნაბერეჟნები სულ დააზიანა. იქ სადაც ცხოვრობდი, იქაც სუ ჩამოშალა. მოკლედ ჩვეულებრივი სამანქანე გზები იყო რიყის გვერდებზე და სუ დაშალა და წლების წინ, არ მახსოვს მე 9 კლასში ვიყავი თუ 10 კლასში,
ადამიანებიც გაიტაცა, ისეთი დიდი მოდიოდა და მოკლედ იმ მაშინ სად იყო ბუნკერი და რაღაცა და ხალხი ნაგავს ყრიდნენ რიყეში ისე ყველას თავისის და მერე რომ მოვარდებოდა ეს წყალი ანუ რომ ჩაყრიდნენ დასაწვავი რაც იყო წვავდნენ ხოლმე და დანარჩენი რაც რჩებოდა ეს დიდი რიყე რომ მოვარდებოდა მოკლედ სულას უფთავებდა ხოლმე და ადრე ძალიან შეეოდათ ხალხსა, რა ვიცი, რანაირის იყვნენ, ან როგორ უნდა გაიმეტო. ესე იგი, რიყის პირას რო ცხოვრობდი, არ არსებობდა კვირა, არ არსებობდა თვეერო, რომ ესმოდა ხოლმე მის ხმა. რიყიდან მომდიოდა ხოლმე ხმა, ძალიან ახლოა რიყის პირზე ცხოვრობა. კატის, ძაღლის, კნავილის, კნესის, აი ეს რო მესმოდა რომ ვიღაცა რაღაცა წავიდოდი ხოლმე, მოვძებნე ამ ხმას გავყვებოდი ხოლმე. მოვიყვანდი ხოლმე სახში. მაშინ ეს ინფექცია ცოფიე ამდენად ის არისო. გავრცელებული ფორმა არისო. ეხლა არის ძალიან საშიში და ეხლა არის ძალიან აი ვერ გაიგებ, შეიძლება დაბმუძახსაც კი აღმოაჩნდეს რა და მაშინ ეს საშიშობა არისო. და არც მიშლიდნენ სხვათა შორის იმიტომ რომ სოფელი იყო რა არის. ძალიან დიდი ეზო ჰქონდა, ძალიან დიდი ბაღი ჰქონდა და მოკლედ ეხა სახში ხوار მყავდა ეზოში იყვნენ და არაფერს არ უშლიდნენ. ძროხა ყავდა ხოლმე და შრატი იყო და მოკლედ ჭამა და სმა ჰქონდათ. ხოდა ესე მომყავდა ხოლმე რა და ეს ქიტაც ნაგავზე ნაპოვნი იყო. აი ეს კუდა სტილისა იყო, მაღალი გამხდარი, ოღონდ მასეთი დიდ, მასეთი ცხენივით არა. ხო და მე მერქვა ქიტა, იგი იყო ჩემი სახელი. ერთხელ ეგე მივდიოდი სკოლაში და ვიპოვე კატა. ალბათ 2-3 დღის კატა იყო შუა გზაზე, აი სადაც მანქანები დადიან. სკოლაში მივდიოდი თბილით და ეს კნუტი დავინახე. ხოდა მოკიდე ხელი და გადავსვი ძალიან ძალიან იქით ბუჩქებში რომ აღარ გამოვიდეს მეთქი. მანქანა ვარ გადაუაროს და გავაგრძელეთ გზა. რომ მივალი უკან მომყვა ჩემი კლასელი ბიჭი მახსოვს და ეს კატა უჭირავ ხელში რა და ხო იცი ახლა სკოლაში ბავშვები უი კატა ის და რაღაცაა თაწვალებდნენ და აი მე სისხლი გამეყინა ძარღვებში და გამოვარდ წავართ ეს მეთქი მე გამომყვა მეთქი ჩემი კატა მეთქი მე გამომყვა რა უნდა გამომყოლო და ორი დღის კატა კნუტი წარმოიდგინეთ ვერ წხედავს და ვერ წვირაფერი და მოკლედ იმას ავით და დავიპყარი და გადავშალე მეგობრობის როლი ხო გახსოვთ მქონდა ხოლმე და ასფურცლიანი როლი მქონდა და გადავშალე და ჩავდე კატაში კნუტი და კალთაში მეჭი და მთელი ზუსტად იმ დღისაც ამ ქონდა 7 გაკვეთილი მე თვითონ ჩემ ძლივს დამთავრდა ეს 7 გაკვეთილი არ ამდგა ვარ მეჭი და კალთაში და ბოლო გაკვეთილი მახსოვს რომ ეტყობა ეს კატაც შეღონდა ეს უბედური ესა და დაიწყო კნავილი და ბოლო გაკვეთილი ვისი მქონდა ინგლისური ვაი მე იცი როგორ გვეშინო და მაგ მასწავლებელს ადრეც მოგხსნათ თქვა მე კი არ გვეშინო და აი რიდი და შიში მქონდა თუმცა ხალს არც არაფერი უკადრები არ შეუშინები ვართ და არაფერი აი ერთმანეთს თავებს რო ეფარებოდით და არ დაიწყო კნავილი ამ კატა აი მე იგუდებიან ეს ბავშვები მე ეს გავიყიდე რა მეგონა ეხლა თავს მომაჭრის მეთქი და რა ხმაო კი იკითხა და ბავშვმა თქვა კუჩიდან შემოდის მე რამის მოუგუდე ეს ვიჭექი მოკლედ წამოვიყვანე ეს კატა სახში რა თქმა უნდა ესეც და დავარქვი ცოტა იმიტომ ძალიან პატარა იყო და რომ დაუძახებდი ცოტა ეს მოდა ხოლმე მოკლედ ეს სახელი და რამდენიმე თვე მყავდა სხვადასხვის რომ წამოიზარდა თუ რაღაცა მე ერთხელ ვეძახდი და არაფრის დიდებით აღარ გამოჩნდა და დავიწყე ძებნა იქით აქეთი და მივადექი ანუ ღობეზე გადამხტარა ღობედან ჩამომხტარა და რაღაცა იყო ლურსმანი იყო თუ რაღაც არ მახსოვს და წამოგებული ჰქონდა ზემოდან და ეტყობაში ჩავხდა სუ ჩახეული ჰქონდა და აი მე ღმერთო როგორ მახსოვს მამაჩემი ვერ მაჩუმებდა ისე ვტიროდი აი ესე წინ მედო ესე მეჭირა და ვტიროდი ისე შემეცოდა სუ ჯიგარი დამეწვა ძალიან ბევრი კატები მყავდა ხოლმე
ყველანაირ ფერს, ეხლა რომ ყავს მასეთი, ეხლა როგულ გაუხეთქი, ეგეთი წამყავდა, ეგეთი ოღონა ის სტაფილოსფერებში რო არიან ხოლმე მოყვითალოები, ეგეთი წრელიც მოკლედ ძაღლ კატასმი ხოდა ჩემი ეზოკარი. ძაღლი მეორე არ ამყავდა ხოლმე. თითო-თითო ოროლი. კადა კიდე უფ. მერე ვარიგებდი ხოლმე. ეგ. ხო გუშინ წინებში კიდე მკითხეს იოანესთან დაკავშირებით რო რაღაცებს ვამბობ ხოლმე. ხო არ წყინს ან რა რეაქცია აქვს? არ ასწის საერთოდ ჯერ ეგეთ საწყენათაც საწყენს არც ვაკადრებ რა მეწინოს. ესე არა უყვარს ხოლმე რაღაცა ხუმრობაში რომ მოყვება ხოლმე. არა რაღაცა ძალიან უყვარს ხოლმე ეგეთი ის. ეს არის იოანეს ოთახი. ადრე წინაზე მითხეს რამდენიმე ხნის წინ, თუმცა ერთხელ იყო სიტუაცია, რომ შევლა გავლით, რომ იმას შვებოდი, დაგვათვალიერებინეო შენი სახლი. საერთოდ არ არის დასათვალიერებელი. აი ეს კუხნა სად არის? კუხნას განახებთ. ეხლა მე ხო ვზი ვარ აქ, რო შედგას. აი კუხნა დააბანო. აი დაბლა, აქ კუხნა დააბანო. და აქ არის ჩოვლებრივი 4 ოთახი. ეს შესასვლელი, მე იოანესი, მე ჩვენი და ამის პირდაპირ კიდე რა, ანუ 4 ოთახია ჩოვლები, 2 და 2. ეგ არის ხატების ოთახი, სადაც ხატები გვაქვს და სათამაშოები, სადაც წიგნები გქონდა და ბიბლიოთეკაში ჩავიტანეთ. და მოკლედ ამ ოთახის გარდა იონის ოთახის გარდა ყველა ოთახია გასარემონტებელი საოცრად და აი იმ დროისაა ფეჩი სანამ გვედგა ხოლმე და კიდე გაბოლილი ისინი იყო რა და ის ხატების ოთახის ის გვინდა გოგოების ოთახად გადაკეთება კალიდორით და რაღაცა იქნება რა და მე დაგათვალიერებინეთ მანამდე საჭირელება აი ხატებს კი განახებთ. წინაზე მითხრეს, რომ რაღაცა მომენტში გამოჩნდა და ცალი მხარე გამოჩნდა და რამდენი ხატები ქონია თუ. თუმცა ეგ იმის მეო ახევარიც არის. ეგეც დასაწმენდი მაქვს ისე სწრაფათი იბოლება თუ რა ქვია იმ კანდელის იმით. რა ასეთე ჰა? შენი პროსტები? აი ეს არის ის. შემოსასწრებდა. ეს ახლა მოცო. ახლა როგორი არის? გაბოლი, გამურული. ეს არის ჩვენი ხატები. აქეთაც არის. არა ჩანს ხოლმე კარგად, იმიტომ რომ ისედაც ის არის მუქი ოთახი. იპო ე. და აი ძალიან ისაკ ამას. სანთელს, კანდელს, ბოლიც ხვაქვს და ისედაც აი აქ გვეკიდა ხოლმე ისინი. ნახე. სანამ აქ გადავიტანეთ, აქ იყო ჩოვლებრივი ფანჯარა და მე ამოვაშენეთ და აქ გადავიტანეთ ეს ყველაფერი და მანამდე იყო აქ და შეხედეთ ის სანთლის და კანდელის ბოლი როგორი ეტყობა სად რა იყო. აი ეს ის არის პატრიარქის ნინოს ნათლობის. ხო და ესე. აქ იყო ხოლმე ხალიჩა ეკიდა, ინახეთ. გარეთ რომ მიდევ ახლა ეგ ხალიჩა და ისედაც ნესტი იყო და ძალიან დაანესტიანა, მოკლედ ეს არის მე ეს გავაკარი რომ ჩამოვასუბ თავი. თუმცა არაფერი არ ეტყობა ჩამოსუბ თავებისა, ჩამო ჩოტკით და მტვერსასუბით და ის და გაუკარია ეს თეთრი ქაღალდი ნინოს, რომ ეს არის ნინოს ტერიტორია. ეს მუსიკალური კუთხე. ეს ტრილიაჟი და ეს დიდი ყუთი. ეხლა მე იმარშვები, რომ უნდა ისავქნა. აქთ ბევრი ისეთი რაღაც აქვს, რითიც არც თამაშობენ, არც უთამაშიათ რამდენი ხანია. იმიტომ რომ кайзат. Когда она гадаварчио метки და მეზობლის ბავშვს მივცემ.
ეს არის ის ჩვენი ოთახი, სადაც გოგოები არიან. და ესეც ეტყობა ნახე, ნახე უკან. კაი, კაი, კაი სამუშაო. ეხლა მქონდა უბორკა. იმისა. დასაუთოებლები რაღაცებს შევალაგე და ნახე რა ცოტა გამაკ მივასიკვდილე დასაუთოებლები. ხოდა ეხლა ბარემ იოანესებს შევიტან. Сума вицყდება ხოლმე მაგის მაგისის. ბარბარი აი ჩაი სტილები ერთ დამიდე რომ უნდა წავიყო ლო რა დამავიწყდეს კიდე 9 ჯერ ამოველი მაგისთვის. და ეს არის იოანეს ოთახი. მარტო ესა გვაქვს შემოხალ უხარია გულს. ამათო თუ არ უნდა. დედათაც არ გასხოვდება. ეს არის იოანეს ოთახი, ბძანდება. ეხლა განახეთ იოანეს საყვარელ სათამაშოებს. ეს იყო ეს გაუწყდა. აი და გადავალი. საწოლი გაცურდა. ეს იყო პირველი კუბიკ რუბიკი, რომელიც უყიდეთ და ნახეთ, ესენი მოძრა ორიც არის. მაგრამ კოლექციასავით აქვს. დაგაყენოთ. კოლექციასავით აქვს და ინახავს ყველას რითიც დაიწყო. ეს ერთნაირებია. მოკლედ ბაზრობაზე ვიყიდეთ სუ. ვიცი ცოტა დაგადაბლოთ, ხა? სკოჩი მაგ კიდე აიღეთ მაგ. ეს ტიტამით ცოტა ჩამოგიყვანოთ დაბლა ეს. ბაზრობაზე ვიყიდეთ თითქმის ყველა. ეს პირველი, მე ეს არის ზუსტად ანალოგიური 3-3-ზე. მე უყიდეთ აი ესეთი, ესეც 3-3-ზე, მაგრამ ახარო აურიო. ნახე? ფორმას იცვლის. მოკლედ ფერები ერთ და იგივე აქვს, მაგრამ იცვლის ფორმას. ესა ვაიმე. მე 4-4-ზე. დავალაგო ფარემღა. მე ერთი მეუყიდე. ერთი ვიღაცა მოუყიდა, არ მახსოვს. მე მგონი ბაბო. 5. ანუ 3 ხუაკ 4 აქ. ესენია 5 5-ზე. ეს საკმაოდ კარგი ხარისხია. და ხარისხების მიხედვით აქ ფასი. ეხლა ესენი მაგალითად. ეს უკეთესია. სტრაფად ტრიალებს რა. ესე მე უყიდეთ აი ეს. მე რომელი იყო? ეს უყიდე, მე მგონი დაბადების დღისთვის ოქტომბერში უყიდე და ესეც ძალიან ის არის საჯახირო, ეგონა რომ ააწყობდა, თუმცა ვერ მოვართვი. კაი ხანი ეჩარჩა, სადღაც ერთი ორი კვირა მოუნდა, რომ ამის იმას მიმხვდარიყო. მოკლედ ახლა ეს უყიდ თამალა და ვეცი. წეს სამკუთხედი უნდა ყოფილიყო, მაგრამ აღარ არის. ეხლა აი ეს მოუტანა ძია. ეხლა რო იყვნენ, ჩემი მარუსკარო იყო ეხლა. აი ეს მოუტანა ეს. სარეცხივით როა გაწურული, აი ესია და ტრიალებული. ვაიმე. აური. აი ესეც. 3-3-ია. მაგრამ ვაიმე, რაღაცე ბოსტის მოკლედ რო ატრიალებ იცვლის ფორმებს ესეც და ესეც ააწყო. ესეც ნახე როგორია. 3-3-ზე ქვია ვითო. მაგრამ ესეც აიმე. ნახე. მოკლედ რა, რაც შენი არ არის, ხელი არ მოდავთ. ეს და აი ეს უყიდეთ საახალწლოდ. ბაზრობაზე ამის მეტი აღარ არის საერთოდ. ამის მეტი როგორ? ორიანებია, სამიანებია, ოთხიანებია და ყველაზე მაქსიმუმ არის აი ეს ხუთიანი. 5-5-ზე. ანუ 5 კუბიკი 5-ზე. და ადრე მახსოვს მე, რაზე ვიყავი
თბილისში წასული და ვარკეთილში ვიყავი. და სულ შემთხვევით შევხვდი მიწის ქვეშ გადასასვლელში ორი ცალი კუფი კრუბიკი. ნახე, რომელიც არ ჰქონდა იოანეს და ღირდა 28 ლარი თუ 32 ლარი და მოკლედ ახალ წელს რო ვიყავით ბაზრობაზე წასული სათოვლის პაპას საჩუქრებისთვის. კი იცი, ანუ თოვლის პაპა არ არის, მაგრამ სიმბოლურად ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, ვცდილობთ რა, აი დაბადებიდან იციან, რომ ახალ წელს მიიღებენ საჩუქარს. ამა ბუეტმა იცის, რომ თოვლის პაპა არის. ნინო. ხო და მოკლედ ბაზრობაზე ვერაფერი ვერა ვარჩიეთ საერთოდ. იოანესთვის ყოველთვის ჭირდა ხოლმე ამას ავამთავრებთ. წავალთ მე ვარკეთილში, რომ რასაც ვთხარი, არ არსებობს მეთქი, იქ იქნება მეთქი, ერთი მაინც იქნება მეთქი და წავალთ და ნახე. 6-6-ზე. და მაში როცა ვნახე 7-7-ზეც ახქონდა და ეხლა არა ქონდათ, რომ ვიფიქრე, რომ ბარემ მეთქი ქონდა რაღაცა მოგროვილი თანხა ეს მეორადების ბიზნესის შემორჩენილი, სანამ დავამთავრებდი. ხოლმე მეთქი ჯანდაბას მოდი 7-7-ზეც უყიდი და აღარ დამხვდა 7-7-ზე, არის მარტო 6-6-ზე. და ძალიან გაუხარდა. ადრე ისავქენი Facebook-ზე დაუპოსტე, რომ არის ყველაზე ბევრი 16 თუ 17, 17 საკმაოდ ის არის უწრული მან. ფასი მაინტერესებდა, ან რაც შეიძლებოდა მეყიდა, ან როგორ შეიძლება და გამომეწერა და გამომიგზავნე Facebook-ზე ფოტო, აიო. ან შეგიძლია Amazon-დან გამოიწერო, მაგრამ ფასს არ იტყვით, 500 ლარი. არ უნდა მეთქი ისევ ხის კუბიკებს მივცე. ხოდა ეგრე. ესე იგი, იოანესთვის ყოველთვის ჭირდა ხოლმე საჩუქრის ყიდვა. და რატო? ჩამოთვალდეს. არასოდეს არ უთამაშია ამას თოფებით, მანქანებით, რითიც ძირითადად ბიჭები თამაშობენ ხოლმე. აი არასოდეს არ მიყიდი არც თოფი, არც მანქანა საჩუქრად რომ მოქონდათ ხოლმე. ვაიმე, უჯას გამოვედე. საჩუქრად რომ მოქონდათ ხოლმე. არა თამაშო. აი ეს მანქანა. პუნტიანი ოფობე თავის დროზე, ხა წელს გადაყარეს ფოთაშორის პუნტები ამისი. ვიღასთვის მინდოდა. თუმცა ვუშავდო, მაგრამ პუნტები გადაყარე და მოკლედ ეს ძალიან მომწონდა მე თვითონ და ესე დაუდე სუვენირებად. 3 წლის იყო ეს ენტერეო ვირუსი შეხვდა მახსოვს და ახალი წელი გავათენეთ საავადმყოფოში და მაშინ ხო უტანეს. ესეც ალბათ რომელიმე დაბადების დღეზე ზუსტად არ მახსოვს. ხოდა ეხლა რომ მოდიან ხოლმე ჩემი ძმშულებიან ნებისმიერ სტუმრები და მანქანებს რომ დაინახავენ ხოლმე და უნდათ არ ვაძლევ ცოცხალი თავს, იმიტომ რომ ეს არის იოანესი. ეგეთი რაღაცების მოფრთხილება მიყვარს ხოლმე. განარა ავდგები და მივცემ, მაგრამ შეიძლება იმან დააგდოს, არ დამენანება, აი ნამდვილად არ დამენანება, აი ქვეყნის სათამაშოები ყრია და მოკლედ რომ მოვლენ ხოლმე, ვინც არ უნდა მოვიდეს რა, სულ ესია ხოლმე გაშლილი და ხან რა უტყდებათ, ხან რა, მაგრამ იმდენად უფრთხილდებოდა ხოლმე იოანე და იმდენად ვიცოდი რომ იოანესი იყო, აი სულ რომ გადაიფატრნონ, აი ეგ არც ერთს არ ვათხოვებ ამას. იოანე უფრო იცის ხოლმე რა, უარს ვერ ეუბნება რა და მე კიდე ბნედას დავწევ ხოლმე ყველას. ნეტა ეს ყუთები რაღაც უნდა, ეს ყუთები ცისმის იმისი არ კუბიკების. ხოდა ეს არის იოანეს სიტუაცია მოკლედ. იოანეს ამბები. ასე რომ იოანეს რაღაცას ხუმრობ ხოლმე არასწრის. არა, საწრის რა, ერთს არა. რა საწრენი? ეხლა უყვარს ხოლმე რომ უყვები მაგაზე იმას, რო დაიკარგ. აი მე. მოდი ეგ ჩამოვჭედები. ანიკით. თქვენ არით, თქვენ წამომიყოლია. სულ ახალთა ხალი ამბავია ეგ. ეხლა პირველ თებერვალს.
პირველ თებერვალს არის, მაგრამ თქვი კიდეც მე მგონი რომ პირველ თებერვალს აღინიშნება მამა ანტონობა, ღვთაებობა. მარტყობში ხო არის ღვთაების მამათა მონასტერი და მოკლედ პირველ თებერვალს არის ხოლმე ღვთაებობა და ტრადიციულად ყველანი მიდიან ხოლმე იქ. ხო და ბიძა ჩემი და ლაშა წავიდნენ მანქანით და მასტერას ბიჭი წაიყვანა ბიძაჩება თავისი შვილიშვილი. ლაშა კიდე ნინიკო. წავიდნენ ღვთაებაში და იოანე წაიყვანა მამაო. მამაო წაიყვანა ყველა სტიქაროსნე მოკლედ ეკლესიდანაც წავიდნენ და ლაშამ გააფრთხილა იქ რო ნახა. ღვთაებაში ხო შეხვდნენ ერთმანეთს რა და წამოხვალო ჩვენთან ერთადო თემურასთან და წავიდეთ თემურა პაპასთანო. ბიძაჩემთან და არაო მეო მამაოსთან დავრჩებიო. მამაოსთან ვიქნებიო და ნუ ესენი წამოვიდნენ. ეხლა უყვების ხოლმე, უყარსო მაგას უყვები ხოლმე, თორე თქვენ მაშინ გენახათ. ხო და ესა. მოკლედ, ეხლა აგიღწევთ სიტუაციას. გაფრთხილებული ხო იყო მკაცრად, რომ მამაოსთან უნდა ყოფილიყო და რა თქმა უნდა მამაოსთან იყო. მაგდროს ძალიან ბევრი ხალხი ირევა ხოლმე, ძალიან ბევრი ხალხია ხოლმე ღვთაებაში და ღვთაებაში არ კიდე მამა ანტონეს სვეტი მონასტრიდან მოშორებით მაღალზე არის სვეტი, სადაც მონასტერში მიმავალი ხალხი ადის ამ სვეტზეც მოილოცავს და ნუ ბრუნდებიან უკან. ხო და წირვის მერე ვიჭებს უთქვიან სტიქაროსნებს რომ წავიდეთო, წამო სვეტზე წავიდეთო, გარეთ უკვე მონასტრის გარეთ ხდება ეს ამბავი და იოანე ხო იყო გაფრთხილებული მამაოს არ უნდა მოსცილებოდა. კარგი თომაშინო, მე მამაოსო ვკითხავ და გამოვალო ეხლავე. სვეტთან, წასვლთან, წასვლასთან დაკავშირებით და მოკლედ სანამ ეს მამაოსთან შევიდა და გამოვიდა ეს ამ ბიჭებმა გადაიფიქრეს სვეტზე წასვლა თურმე. აი, მანდ მოხდა თავარი. და მანქანები ცოტა შორს მოშორებით ყავდათ და წავიდნენ მანქანებთან. მოკლედ ეს დაბრუნდა მამაოსგან, ნახა რომ იქ ბიჭები აღარავინ დახვდა. და გადაწყვიტა რომ იფიქრა რა რომ ეტყო წავიდნენ და დავეწევიო. გზა არის სვეტის. ანუ არის სამანქანე გზითაც და არის ტყეზე ბილიკებითაც და მოკლედ წავიდა. წავიდა რადგან ბიჭებს უნდა დაწეოდა და ავიდა სვეტზე. ავიდა სვეტზე მოილოცა. ვერავინ ვერანახა და წამოვიდა. ეხა რა ხდება აქ, სანამ იოანე სვეტიდან ჩამოვა. ნუ გამოვიდა მამაოც, ყველანი ისინი, ვინც დასულები იყვნენ და მოკლედ არ ვიცი რაად და როგორ მეც ესე გადმოცემით ვიცი. რო იკითხეს, ანუ იოანე იკითხეს თუ რაღაცა თუ რაღაცა და რაღაცა უთქვიათ ამ სტიქაროსნებს, რომ მამამისმა წაიყვანაო. ანუ იოანეს თქმაათ, რომ მამაოს ვკითხავდა გამოვალო იმათ ჩათვალეს რომ მამას გაყვა რაღაცა ეგეთი გაუგებრობა მოხდა. მოკლედ გამოვიდნენ მონასტრიდან სუყელანი და წამოვიდნენ სახლში. წამოვიდნენ მარტყობში. იოანე ჯერ სადეჩქარება, რა ეჩქარება? ჩამოვიდა, ჩამოვიდა, მივიდა, შევიდა. იკითხა ან მამაოს ეგე უთხრეს, რომ იოანე მამამისმა წაიყვანა. ხო, შევიდა იკითხა იოანემ და სადღა არიან? არ არიანო წავიდნენ, რომ რაღა დროსიაო. გამოვიდა. დაუნაქნეს. სამანქანე გზა იცის სადაც არის. დაადო თავი და წამოვიდა. წამოვიდა ფეხით. ღვთაებიდან. ნორიოს გზაზე წამოვიდა ფეხით, მარტოკა. ეხლა სანამ ეს მოდის და მონარნარებს ფეხით მოსეინობს ყველზე, ეხლა მოგიყვებით მარტყობში რა ხდება. მე აზრზე არა ვარ. მე და ბარბარეს ხედვარ თაგ, სემიჩკა ქვითკა და მოკლედ ტელევიზორს უყურებთ რაღაცა კინოს. ეხლა რა ხდება? ჩამოვიდნენ, შემოვიდნენ ეკლესიის ეზოში მანქანებით, დაიცალნენ, ისაქნენ და ამ დროს თუ ზუსტად მახსოვს, მაგრამ აზრი იგივე არის, ლაშამ დაურეკა მამაოს ცოლს, კლასელები არიან, რომ
Nino, Ioane, Moho, Litro, Ioane, that's all you want of them. Hoda, Orima can't only to watch the Bira Anoritan summit. Mogatas Nino's telephone, Roach, Irauda, Isisarino, it's Levian, Mancane, Vidanda. Ioane stouts ahead of Mamma Missy Ureca, Surata, Ice Ruddy. I didn't do machine work, it's a cave, it's red, a caradia, caradia, caradia. Ioane, oh no, Mamma Miss Mutta, you want out. Woman was flesh, she had an arrow, you and she had a one year old. You know, you know, Mokles Roberts Kichamo Ishal, and they smack the guard queer throw. You and the arad. Arts at Mankana share at the arts slash a satamo one year. I man the diet. Echla will be mad that Meremeda Ninom Rovilla Paraget, I man wits in it, Magra. Metuite armuit in it. Cadmovida, Adami, and Mama Oda. Kaikoro Baushi Arari Tan unda daits was jurister, told me about a stress of half strassum, not a bit about the blood. Moklet Apola Pesmuva Nino, Mamma Osso, you know, jurister of video da Ragata and Mamma Jars Rotserta Esgarita Buino, the shelter of the Cavito da, jurister is trust while tannish named the Mamma Movida Tuara, or you want Kaipo it Tuara. ესე იგი, ამ მანქანაში ისე ჩასხდარან და წასულან. Რა? ვისი? ამ უჩემოთ არა. ცოტა ხანი დამაცად. ცოტა ხანი ბარბარე შეგიკროს. ხოდა ეხლა ესენი რომ დაიცალნენ და რომ გაირკვა რომ იოანეთ არ არის. Მოკლედ ისევ ჩასხდნენ მანქანაში და წამოვიდნენ ღვთაებაზე, ღვთაებაში. მომოძებნენ. ეს მონარნარებს. გზა დაინახა მოდის. ნაზად. ეხლა ახალი ჩამოსულები არიან ისინი, რა ქვია. ბიძაჩები და ლაშა ღვთაები და აბა. ბავშვი არ არის და დატრიალდნენ და წავიდნენ. Ეს ახლა უკვე სასაცილოდ როგორ აი დარჩა უკვე ხუმრობად. თუმცა საშინელება იყო, რასაც იქ განიცდიდა ყველა. იმიტომ რაღაცა უცბად, რაღაცა გაუგებრობა მოხდა და ბავშვი დაკარგა. სასწრაფოდ დააურეკეს წინა მძღვარს. კოვიდი ჰქონდა მამა ბენიამის და რაც შეეძლო დაურეკა იმანაც უყოლგან. Monastery's halchi. Rakuya imas. Sweat as a winci on the sweat is tablak either Ravata monastery opera room at art sweet soti. Mokale tai kino shogina hit. Suela, suela gamo with the neta turme aho, but this is a pen. Treshi. Tanari rusaramo de bok. Da, oiloko imas a picrops. Lasha semutsips where get uke arvici. I cannot gurebuli. Oh, me arvici andros arape. საერთოდ არაფერი. Სულ ყველანი ეძებდნენ, ერთთან ბავშვი არიან, მე აქედა რო წავიდნენ ეს აღწერეს რომ ესეთი ესეთი ბავშვია და იმდენი ხალხი ეძებდა რომ იმდენი ხალხი რომ ვინც ეს გააცელა რომ ესეთი ესეთი ბავშვია, მე ისე ეუბნეოდა ამას რომ ესეთი ბავშვი არ გინახიაო ესეთი აღანაგობისაო. Მოკლედ ესენი სანამ ეძებენ, ეს ისე მოდის. ოსე. ერთადერთი რაღაცა ტელეფონი არ ახონდა წაღებული, აი ეკლესიაში მიდის ხომ ტელეფონი არ მიაგ, იმიტომ რომ იცოდა რომ წირვა რომ ჩატარდებოდა თუ რაღაცა წირვაზე უნდა წასულიყვნენ და წამოსულიყვნენ. ერთი ეგ დაიბნა რომ გამოვიდნენ და არავინ არ დახვდა, მე იქან დახვდნენ, აქან დახვდნენ, წამოვიდა რა მივარ სახლში რა. და ვერ მოიფიქრა ერთი ეგ არის ტელეფონი ყოველას აქვს ტელეფონი რომ დაერეკა ნომრები იცის. დაიბნა რა და თან ვერც წარმოიდგენდა რომ ესეთი ქაოსი მოყვებოდა და ხალხის ნერვიულობა. ხოდა მოკლედ უკვე ბინდდებოდა, უკვე ეძებდნენ, ყველგან ეძებდნენ და ამ დროს მირეკავს ლაშა მე რომ იოანე ხوار მოვიდა რომ და ზევით წავიყვანო. თუმცა აინტერესებს სახში მოვიდა თუ არა. და არა მეთქი, არ მსულა მეთქი რა და ხო რომ მოვავდა მირეკეო რომ და ამოვიყვანო. ცოტა ხანში ბიცოლა ჩემი მირეკავს. ბიცოლა ჩემი საერთოდ ზოგადად რომ მირეკავს ხოლმე.
ინა მესენჯერით კიდა ისე ძითათ მესენჯერით ლაპარაკობთ ხოლმე და თუ ისე მირეკავს ხოლმე ნუ მესენჯერით რომ მირეკავს ლაპარაკობთ რა ვიცი შეიძლება საათზე მეტი და მირეკა ესეთი ტექსტით როცა წინააზეც რამდენიმე ხნის წინაც ველაპარაკე და მირეკა აბა როგორ ახარ აშვები ბავშვები რა ჰა და გათიშა ესე ცხოვრებაში ესე ადაულაპარაკებია ბიცოლაჩებს რომ ორ წუთში აბა ჰა და აინტერესებს და მოვიდნენ თუ არა ბარბერს ხარ რაღაცა ხდება მეთქი ეხა მეუბნება როგორი გრძელიო რომ აი რა მიხვდიო რაღაცნაირად აი დამეწყო ფორი აქვს ცოტა ხანში მირეკავს კიდე ერთი ადამიანი რომ ისა თუ იცი ჩამოვიდნენ ღთაებიდან მე კითხება რომ мама усцолс ვერ არ ჩამოსულან მეთქი არც ვიცი მეთქი რა ადგილას არიან მეთქი ხარ რომ რა თქინა მეთქი ხომშობა თქოდა კიო ესა უბრალოდ мама усцолсო ვერ რაღაცა საქმე მაქვს და ვერ ურეკავ რა და ხო არ ვიცი მეთქი არ მოსულა მეთქი იოანე ცოტა ხანში ისე მირეკავს ლაშა ხო არ მოვიდაო რა ბარემო რა უნდა დავსწრეთ უკვე დავიწყოთ кейფიო და ავიყვანო და არა მეთქი არ მოსულა და ამ დროს ვნერვიულობ როგორ იცი აი ვერა გიხწერთ როგორ ნერვიულობ, ოღონ არ ვიცი რა თქმა უნდა ნერვიულობ. გავდივარ, გამოდივარ, წავალ იქიდან გავიხედები, აქედან გავიხედები იქიდან, რომ ხوار მოვიდნენ. მერე მირეკავს კიდე ერთი ადამიანი, წერს უფრო სწორად, ძალიან აი კი ვიცნობდა რა თქმა უნდა, ცხოვრებაში არ მოუწერია. საერთოდ არ მოუწერია, მარტო აი როგორ ახარ გამარჯობა, რაღაცა ის და იქით ეს რაღაცა ხთაები და ხო არ მოვიდნენო. ჯერ ვიფიქრე კაცო. არ ვიცი რა ვიფიქრე. Ну მივწერე, მომიკითხა და მკითხა ხთაები და ხო არ ჩამოვიდნენო ისინიო ხალხი. მეც მომიკითხე რაღაცა ის და არა მეთქი არ ჩამოსულან არავინ მეთქი. აი მან დამეწყო პიკი. რა რაღაცა ხდება აშკარად მეთქი. აი არ ვიცი რაღაცა ხდება აშკარად მეთქი და ну ამ დროს რო იქ რო ეძებენ ხო ხდებით. რა ხდება? უკვე ბინდდება, უკვე ყველასე შინია, იმიტომ რომ ეს არის. ტყეში ნადირი არ. საკმაოდ ბევრი. ნადირი კი არ სოფელში ჩემოდიან. ტყეში კი არა უბრალოდ. უკვე ხდება ეს რაღაცა, ნუ ადამიანი რაც არ უნდა ისაქნა და კარგზე იფიქრო, მაინც ხო იცი ცუდი გეფიქრება და ეს მოდის ნეაზად და ინახა გზა და მოდის ნორიოს გზა იქით სოფელი ცხოვრ და ნორიოს გზა და მოდის ხო და ნუ გაუჩერა მანქანა ღთაებიდან მიმავალმა მანქანამ ნუ სად მოდიხარ წამოდიო წაგიყოლებ ჩვენცაო და წამოიყვანეს წამოიყვანეს და სოფელი რო არის აი მარტყოფი როა და ნორიო როა აი იცი როგორ უერთდება ნორიო და მარტყოფი ერთმანეთს ესე გრძელი გზით აი ეს წამოიდი და მოკლედ ნორიოსთან ჩამოსვეს იმ ადგილას სადაც აი ეს უნდა გადმოჭრას ეს გზა მარტოფამდე. დღე და რაღაც აღარ არის მინდორია სულ, მაგრამ გრძელი გზა საკმაოდ. ეს აზრზე არ არის სადარი. არა, კი იცის რომ სადღაც საქეთ სოფელია და მოკლედ ჩამოსვეს, მადლობა მოუხადა. და რომ ჩამოვიდა ამ გზაზე, დაინახა ჯვარი. აქეთ ჩვენ კი არის სასაფლაოები და ცოტა ზემოთ არის დიდი ჯვარი დადგმული. დაინახა ეს ჯვარი იქიდან, დაინახა აქ ზემოთ ჯვარი და ვიცოდიო რომ ეს ჯვარი იდგაო გორაზეო. სადღაცა ჩვენსკენ გორაზეო და მოკლედ გზაზე არ წამოსულა, იმიტომ არც არავინ შეხვდებოდა იმას. იმ ადგილიდან განაგზა გადმოჭრა რომ წამოვიდა გორა, აი ეს ჯვარი რომ დავინახეო და ეს პირდაპირ თვალი გაუსწორა და თურმე სადაც აი ესეთი გზები ხდება, მაინც ესედაც, მაგრამ ჯვარს უყურებს და ჯვართან მივიდა. ჯვართან რომ მივიდა, უკვე აღიქვა სად იყო. ჯვრის მერი არის უკვე სასაფლაოები, აქედანაც ჩანს. და უკვე მიხვდა, რომ ხა სასაფლაოები იცის, პაპასაფლაოზე რომ მივიდივართ ხოლმე და რაღაცა იცის რა როგორ და მოკლედ ჩამოჭრა ესე უკვე ფეხით სასაფლაოებზე და მოვიდა სახლში. ამ დროს მე ისევ ნერვიულობ, ოღონდ არ ვიცი რასაც ნერვიულობ. ამ დროს კიდე ეძებენ დაახლოებით 5 თუ 6 საათი ხდებოდა. 5 უფრო. ნუ გავიხედე მოვიდა იოანე და ერთი რაც ვიცი რომ უნდა დაურეკო ლაშას რომ იოანე მოვიდა. იმიტომ რომ
ყველანი ღვთაებაში არიან, სულ ყველანი ღვთაებაში არიან და ყველანი ეძებენ. დაურეკელა, სანამ დაშას დაურეკავდი, უბრალოდ მოვიდა, დაჭდა და ძალიან დავიღალეო ერთი ეგა თქვა და რამდა გღალა მეთქი და სამი წინადადება თქვა ზუსტად, რომ რო გამოველიო და რო აველიო არ დამხვდენო და მარტოკა წამოველი ფეხითო. აი მიხვდი რაც მოხდა. იმაზე კი არ გავბრაზდი. არავის არ გავ რასისულელი არავის. არც ამაზე. არც იმაზე არ გავბრაზდი. იცირაზე გავბრაზდი და მე ნერვიულა უფრო სწორად რომ რო წარმოვიდინე ჯერ ეს ამას ვკითხე რომ არ შეგეშინდა მეთქი სანამ ლაშა მოვიდოდა რომ სვეტის გზა საკმაოდ მაღალზია რა და სვეტის გზაზე არ შეგეშინდა მეთქი რომ ან რო ვერ მიგეგნოდა არაო мама ანტონემო ამიყვანაო мама ანტონემ ჩამომიყვანაო არ შემშინებია საერთოდ მე ვინერვიული ამ ხალხზე რომ რამხელა სტრესი და რამხელა საშინელებაა და ლაშა იყო წაშლილი რომ მოვიდა და რომ დაინახა აი არ ვიცი და ეხლა ამას რო ყვებით ხოლმე და რაღაცა ლაშაც რო ყვება ხოლმე ბიძა ჩემიც რო ყვება ხოლმე მოკლედ აი ეს სიცილციმით მაგრამ წარმოიდგინეთ რამხელა საშინელება იყო ეგ დაურეკენ ცოტას ლაშას რო მოვიდა მეთქი და ორ წუთში მოვიდნენ ბიძა ჩემი და ლაშა და წაიყვანა თავებმასთან ბიძა ჩემთან და წარმოიდგინეთ ამ ხალხის ემოციები მადონა მეუბნება რომ გიო ჩამოსულა და მადონას ბიჭი მიუყვანია თუ რაღაცა ერთ მადონასთან და ბიძა ჩემს უტირია რომ იონე დავკარგეთო და უფ ნუ რა მადონა მათქო ხა რას მიხვდებოდი ის და მოვა კაცო დაწავაო ესე რაღაცაო და კიდე რაღაც დამცაო ძალიან ინერვიულეს უყველა ერთი ეს რომ იონემ რო თქვა რომ აი მერთის მადლით და აი мама ანტონეს მადლით მართლა ბავშვი ავიდა და ჩამოვიდა მარტოკა თავისით და мама ანტონე ჩამომიყვანაო мама ანტონე მომიყვანა ადგილამდეო და იმდენად იმათ თქვა რომ მანდ ვერც იტყვი რომ აი ეს ხوار მოგივიდა არც რაღაც გამიმახვილებია ყურადღება რომ აი გორაზე არ შეგეშინა აი ტყეში არ შეგეშინა ის და არაო საერთოდ არ შემშინებიაო და იმდენად გადმოსცა რომ мама ანტონეს გვერდში დგომა თუ აი რო იტყვიან აი ბუძგლის ხოლმე მაგას რომ ამბობს ხოლმე რომ მან ჩამომიყვანაო თუმცა ვერ იტყვი რომ ესეთი ასაკისა რომ რამე მოიტყუოს და ეგეთი არაი ალალგულად თქვა რა თქმა უნდა მე შეწყდა ძებნა მე გვიან გადამირეკა мамаოს ცოლმა და ჯერ რო ვინერვიულეთ და მე ვიცინეთ და მოკლედ გავბრაზდი მაღაზე და მე ნერვიულა მაღაზე იმ ხალხზე ვინც იქ ეძებდა. არავის, არავინს მაგ ეგ იყო პატარა გაუგებრობა და ეგეთი რაღაც, თორე ბრალეულობა და რაღაც არაფერი არ იყო და ეგ ისეთი დღესასწაული იყო და ისეთი დღე იყო რომ არ არსებობდა რამე ჯვარის წერია ყოველას თუ და დამთავრებულიყო მით უმეტეს ბავშვი მოვიდა ადგილამდე და ეხლა მოკლედ ეგეთ რაღაცას რო ყვებით ხოლმე და მაგას რო ყვებით ხოლმე ხა რაღაცას მივამატეთ, ხა რაღაცას გამოვაკლეთ და უკვე ისტორია თიქცადა რომ იონე დაიკარგა. მერე 2-3 დღის მერე ხან ვინ მეკითხებოდა ხან ვინ ზოგმა მერე ხო იცი კუდების გამობმა რო იციან ხოლმე. გოგო, წინაზე ვიღაცა ვინ მეკითხა? რატო დარჩაო მამისაო ლაშასო ბავშვი ხთაებაშიო, ეგონათ რომ ლაშამ დაკარგა. აგე მოვიდა მოვიდა ადგილამდე. შეიძლება კაი არ დაიკარგა. ეკლესიაში იყო. ვაი მე ფეხი დამებუჟდა, ზედ ვიჭექი, ეგ არის ჩემი ერთი მინუსი. ხო და ესე იყო ეს ამბავი. ეხლა სადმე მიდივართ ხოლმე ბიძა ჩემის თუ ახოლმე, იტყვი ხოლმე იოანე გამოიბითარზა და დაკარგოთო. კომედია თხუმრობა და რაღაცა დარჩა რა. ესე თუ ეგე დამთავრდა ეგ ამბავი. ინერვიულოთ თუ რაც ავგენით, კარგად დამთვორდნენ მშვენივრად და ეხა უკვე სახუმარო თემა თიგცა.
დედა რამდენივე გაგანე რამხელა დრო გასულა. ვაი მე პური ამიფეთქდებოდა კი არა და ცოვი. თანახოთ აბა. ვაი იმ ხელაზია ის აწეული რა ქვია მას. ადიელას ზედის ისვრის. ნელა შულო მე თორი შეიძლება შუქს შუქ. ვაი მე წინაზე ძალიან ყავწა. მოკლედ, ეხლა ამას მივხედო, სანამ რაღაცას მესურის თავში. ბარბარ, ეგადიელა მოიცა და ამას ეგევე წავიხე. დაგებ შვიდობებით ამ ვიდეოთ, კარგი იყო თქვენთან დილით ჭორაობა. შუადღით. შუადღე? უი, შუადღით. მომავალ ვიდეომდე.